Ramukhteba Somkhet Azerbaijanis omis shemtkhovashi samkhedro dapirispireba romelits sakartvelos eronul interesebs aftkhes ukmnis. Saobaria Rusetis mier morgi intervensiis sashishroebaze Rusetma sakartvelos territoria Somkhetchi Gyumris bazis momaragebis mizezit sheidzleba gamoiqenos. Aseve saftkhe ikneba Somkhetidan da Azerbaijanidan toluta nakadis shemodinebastan dakavshirebit. Somkhet Azerbaijan shoris parto mashtabiani sabdzelo mokmedebebis sakartvelos eronul interesebs upirispirdeba. Mamuka Arishidze romelis Kavkasiashi mimdinare movlenebs tslebis ganmalobashi akvirdeba ambobs rom konfliktis omshi gadazrda Rusetis interesebshi shedis da sabdzelo mokmedebebi mtel regionis moitsavs. Amastan sakartvelo mzad unda iqos orive mkhridan ultalulita didi nakadis misagebat. Rusetma ganatskhada pirdapir rom mas khelshekvuleba agdadebuli somkhete da mazze tavdasma aghikmeba rogorc Rusetze tavdasma. Artalia ხა ყარაბაღის შემთხვევაში სომხეთი მაინც არ არის პირდაპირ, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში ამის შეშიც უნდა კონდეს რუსეთი ჩაერთვება ამ კონფლიქტში. მკვლევარები მიიჩნევენ, რომ ვითარების კიდევ უფრო გართულების შემთხვევაში რუსეთი ახალგორიდან შეეცდება ტანკებით დერეფნის გაჭრას და გიუმრის ბაზასთან სახმელეთო გზით პირდაპირ დაკავშირებას. ასეთი შესაძლებლობა რუსეთის შეიარაღებული ძალების გენშტაბის უფროსმა ირანის წინააღმდეგ სამხედრო მოქმედებების დაწყებას დაუკავშირა. ეს საერთო პრობლემაა, ჩვენ საერთო სივრცეში ვცხოვრობთ და ქვეყნების სტაბილურობას, მათ განვითარებას, რეგიონალური სტაბილურობას ჭირდება. კიდევ ერთ საფრთხეზე საუბრობს საპარლამენტო უმცირესობა პარლამენტის ვიცე-სპიკერის ლევან ვეფხვაძის განცხადებით საქართველო მრავალეთნიკური ქვეყანაა, სადაც ცხოვრობს როგორც აზერბაიჯანულ ენოვანი, ასევე სომხურ ენოვანი მოსახლეობა და ოფიციალურმა თბილისმა თავისი პოზიცია ნათლად უნდა ჩამოაყალიბოს. ყოველთვის არის საფრთხე იმისა, რომ ეს კონფლიქტი გადაიზარდოს აქ, ეთნიკურ აზერბაიჯანელებსა და სომხებს შორის კონფლიქტში. ორ მხრივ სროლაზე შეშფოთება გამოთქვა საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრომას, თუმცა პრეზიდენტის სახელით რაიმე განცხადება ამ დრომდე არ გაკეთებულა. სისტემატურად ღებულობთ გარკვეული სახის ინფორმაციას შექმნილ ვითარებასთან დაკავშირებით, თუმცა ამ ეტაპზე კომენტარისაგან თავშევი გავებთ. საბრძოლო ინციდენტებზე პირველ შეხვედრას ქართველი, აზერბაიჯანელი და სომეხი მშვიდობის მყოფელები საქართველოს სოფელ თეკალში 16 ივნისს გამართავენ.